რატომ უნდა შეუხამოთ ღვინო და კერძი ერთმანეთს? რასაკვირველია იმისთვის, რომ მივიღოთ მეტი სიამოვნება, ვიდრე ცალკე ღვინისგან ან ცალკე კერძისგან. არსებობს გარკვეული გემოები, რომლებიც ერთმანეთს, ასე ვთქვათ, გაამძაფრებს და შეიძლება ითქვას გააფუჭებს კიდევაც. ასევე უნდა გავითვალისწინოთ ის ოთხი ძირითადი გემო, რომლის აღქმა შეუძლია ადამიანის პირის ორგანოებს. ეს არის სიტკბო, სიმჟავე, სიმლაშე და სიმწარე. არსებობს ნახევრად მშრალი, მშრალი, ნახევრად ტკბილი, ტკბილი ღვინოები. არსებობს ასევე სადესერტო ღვინოები, რომელთაშიც შაქრის შემცველობა და ასევე ალკოჰოლის შემცველობა უკვე საკმაოდ მაღალია. ამიტომ არის რამდენიმე ელემენტალური კანონივით, რაც უნდა გავითვალისწინოთ ღვინისა და კერძის ერთმანეთთან შეხამებისას. პირველი ყველაზე მნიშვნელოვანი რაც არის, ჩვენ უნდა ვეცადოთ, რომ ღვინო არ დაჩაგროს საკვები და პირიქით საკვების მძაფრმა გემოებმა არ დაჩაგროს ღვინო. შედარებით მსუბუქ ხორცთან, თევზთან მიირთვათ შედარებით მსუბუქი, ანუ თეთრი ღვინო. ხოლო შედარებით მძიმე ხორცთან, მაგალითად როგორც არის ხბოს ან თუნდაც ხორის ან საქონლის ხორცი, მივირთვათ შედარებით სხეულიანი ღვინო, ეს არის წითელი ტანინებით მდიდარი ღვინო. შედარებით მწარე საკვებთან სასურველია ტკბილი ღვინის მირთმევა, რათა მან გაანეიტრალოს სწორედ ეს გემო. ერთ-ერთი კანონივით არის ერთ და იგივე გემოების შეხამება, მაგალითად მჟავე საკვებთან იგივე ინტენსივობის მჟავიანობის ღვინის მირთმევა, ტკბილთან, დესერტთან ტკბილი ღვინის მირთმევა. ქართულ მაგალითზე ეს არის კარგი გახური მწვადი და ასევე საუკეთესო გახური ქვევრის ღვინო. ძიმე მწვადი კარგად შეესაბამება და შეეხამება ტანინებით მდიდარ სხეულიან გახურ ღვინოს. რაჭული ლობიო და ასევე რაჭული ხვანჩკარა. შეზავებულ ლობიოს, რომელსაც სანელებლების ოდნავ წიწაკის რაღაცის გემოები აქვს, ძალიან უხდება სწორედ და ანეიტრალებს ხვანჩკარის სიტკბო. მე ასევე გირჩევთ მივირთვათ წინანდალი შემწვარ კალმახთან. თეთრი ღვინო, მაღალმჟავიანი, ძალიან მოუხდება სწორედ თევზს. ტვიში ნახევრად კბილია, გამოირჩევა შედარებად ნაკლები სხეულით, ამიტომ ჯობია ასევე ნაკლებ ძიმე დესერტთან მივირთვათ, როგორც არის ხილი ან მსუბუქი ხილის ნამცხვარი. ხოლო შედარებით სხეულიანი სადესერტო ტკბილი ღვინო ქინძმარაული ძალიან კარგი იქნება შოკოლადის ტორტთან და ტრადიციულ ქართულ ჩურჩხელასთან. მუკუზანი ან საფერავი, ეს უბრალოდ კლასიკაა, რეკომენდებულია საქონლის დეიქთან, ხბოს წვადი კეთზე, ანუ ზოგადად საქონლის ხორცთან.